მოსახლეობა კიდევ ერთი მშენებლობის წინააღმდე გამოდის. ვარკეთილის პირველი მიკრორაიონის მცხოვრებლები მათუბანში მდებარე ერთადერთ სკვერში დაწყებული მშენებლობის შეჩერების თხოვნით ხელმოწერებს აგროვებენ. ამ დროისთვის 100-მდე ხელმოწერა უკვე შეგროვილია. მოსახლეობა შიშობს, რომ დაპირებული ბიბლიოთეკის ნაცვლად სკვერში პოლიცია ან საცხოვრებელი კორპუსი აშენდება. მათ ეჭვებს კიდევ უფრო ამძაფრებს აბრა, რომელზეც მშენებელი კომპანია და სხვა დეტალები მითითებული არ არის. მესამე მიკრო ჩამოდის. ვარკეთილის პლატო ჩამოდის, სარგებლობს ამ ერთი პარკი. ვარკეთილის მცხოვრები ნანადოლიძე დარწმუნებულია, რომ ახლახან დაწყებული მშენებლობა მის უბანში მდებარე ერთადერთ პარკს გაანადგურებს. ჩვენ შვილებთან ერთად გაიზარდა ეს მცენარეები, ეს ხეები. და უბრალოდ აი ამ მცენარეების და ამ პარკის განადგურება, ესე შენობა, აი შენობა, ალტერნატიული ადგილები, აუთვისებელი უამრავია ვარკეთილში. აქ უამრავი ადგილია, აი შუაშიც არის ადგილი, იქ ჩადგით ეს შენობა, აი კიდევ თავისუფალი ადგილი, მაგრამ არა იმ პარკის ტერიტორიაზე, რომელშიც სუნთქავ. ნერვიულობ ბავშვების გამო. ჩემი შვილიშვილი ამ ბაღში გაიზარდა, ყოველდღიურად გამოვდიოდით. მშენებლობა ვარკეთილის პირველ მიკრორაიონში სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო და ადგილობრივი მოსახლეობის მღელვარება გამოიწვია. რამდენიმე დღის წინ მშენებლობაზე მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლების იმყოფებოდნენ და იქ ბიბლიოთეკის მშენებლობის მაუწყებელი აბრა ჩამოკიდეს. იბაზე საუბარი, რომ აქ რამე ხეიჩეხება ან გამწვანება ზიანდება, ეს არის სრული აბსურდი. არც ერთი ხე არ მოჭრილა. პირიქით, აღნიშნულ სკვერს მიემატება უფრო მეტი ფუნქციონალიზმი, თანამედროვე სახის ბიბლიოთეკა შენდება და ის, რომ ეს ვარკეთილში კეთება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერი ტიპის შენებლობა არის აკრძალული ბაღებში, პარკებში და სკვერებში და საუბარი იმაზე, რომ აქ თითქოს დაბსუბულ კონსტრუქციას აშენებდნენ, არის ლოცისიზმი და მეტი არაფერი, იმიტომ რომ საძირკველი სრულ კონსტრუქციას არ ჭირდება, მით უმეტეს აი ესეთი ზომისა და ესეთი მოცულობის. წარწერის მიუხედავად, რომელიც თანამედროვე ბიბლიოთეკის მშენებლობის შესახებ იუწყება, მოსახლეობას ეჭვი აქვს, რომ აქ პოლიცია ან საცხოვრებელი კორპუსი შენდება. არსებობს ვერსიები, რომ აქ პოლიცია შენდება, რომ გასართობი და სავაჭრო ცენტრი შენდება და ბიბლიოთეკა არის ხოლმე ჩირმა. ამიტომაც არ არის აქ აბრა, რომელიც სიტყოდა იმას, თუ ვინ არის მფლობელი, რა ფართობზია მშენებლობა და კონკრეტულად ადანიშნულება. მშენებლობის შესახებ დამატებით ინფორმაციის მისაღებად მეცხრე არხმა თბილისის მერიას მიმართა, თუმცა პასუხი ჯერჯერობით ვერ მივიღეთ. მშენებლობის შესაჩერებლად ვარკეთილის მოსახლეობამ უკვე დაიწყო ხელმოწერების შეგროვება. ადგილობრივები ახლო მომავალში სასამართლოსთვის მიმართვასაც გეგმავენ.